კაროჩე, ეხა მაგარი ამბავი უნდა მოგიყვეთ რა, ხო და თუ მოგეწონებათ რა, გამომიწერეთ. ბიჭო, მოკლედ სასწაული რა, ხო ხვდებით? ანუ დღეს გამევლი და სამსახურში უნდა წავსულიყავი რა. და ერთ დედის ერთ და შარვალი მაქვს რა და გასარეცხი მქონდა რა, მაგ სარეცხის მანქანაში იყო შეგდებული და ბიჭო, ავდექი რა. სარეცხის მანქანა აღარ არის რა. ვა, მეთქი სად არის? მეთქი დავგიჟდი რა. და ვეძებ ამ მანქანას არსად არაა. ჩავხდე ტელევიზორი ბიჭო და რაღაცა საინფორმაციო არხია გადმოსცემს, რომ კაროჩეო, აიო, დღესო ასაფხალიჩაშიო რაღაცა ისაო, ესაო, წარდგენებიო, რაღაცეებიო და რას ვხედავ ბიჭო, ეს ჩემი სარეცხის მანქანა ცეკვავს ოსულს. კაროჩე, გამოყლევებას ვარ რა. შარვალი მაინც დაეტოვებინა მაგ შობელ ძაღლს, მაგას და ისე წასულიყო. კაროჩე, არ ვიცი რა ვქნა, ეხა ვზივარ აი ესეთ რუსიკის სამარას და რა ვერ ველოდები ის როდის მოივლის თავის ტურს და როდის ჩამოვა რა. ხო შარვალი დამიბრუნდეს.